გადავიდეთ მეორე წიგნზე, ლაშა თაბუკაშვილი, სადღაც ისატყას მიღმა, ასე ქვია ამ წიგნს, ლაშა თაბუკაშვილის, რომელსაც ალბათ განსაკუთრებული წარდგენა არ ჭირდება, იმიტომ რომ ერთი პიესა ვახსენოთ და უკვე ყველა მიხვდება. მე რა რომ სველია, სველია სამანიეს არის პიესა, რომელიც უკუდაუყო ლაშა თაბუკაშვილი სიცოცხლეშივე და ალბათ რა ვიცი არ არსებობს ადამიანი ვინც გაიგონებს ამ პიესის სახელწოდებას და არ წარმოუდგება თვალწინ თუ როგორი დიდი წერალია, როგორი დრამატურგია ლაშა თაბუკაშვილი. დრამატურგი 90-იან წლების მართლაც ძალიან დასამახსოვრებელი სპექტაკლები შექმნა მან, ძალიან ბევრ თეატრის მოყვარულს და არა მხოლოდ თეატრის მოყვარულს დაამახსოვრა თავი. თუმცა ლაშა თაბუკაშვილი არ არის მხოლოდ დრამატურგი, იგი მოთხრობების ავტორიც არის. მე პირადად სწორედ მოთხრობით გავიცანის კომოციო ერქვა მოთხრობას, რომელიც ჩემთვის ძალიან შთამბეჭდავი გამოდგა ბავშვობაში ერთ-ერთ ალმანახში დაბეჭდილი ამოვიკითხე ორი თბილისელი ბიჭის ერთი ღამის თავგადასავალი და მოგზაურობა და ეს იყო ჩემთვის აბსოლუტური გარღვევა, იმიტომ რომ მაშინ ქართული ლიტერატურა მხოლოდ აკაკი წერეთელი და ანა კალანდაძე მეკონა და ფაქტობრივად ლაშა თაბუკაშვილი იყო პირველი თანამედროვე მწერალი, რომელსაც ეს შევეჩეხე ჩემ ცხოვრებაში, გადავეყარე და წავიკითხე და ძალიან მომეწონა. შემდეგ სკოლაშიც დავდგით პიესად არ დაუწერია, მაგრამ ჩვენ მაინც პიესად გადავაკეთეთ მისი მოთხრობა. ხო, თაბუკაშვილი იყო და რატომაც არა. თუმცა მაშინ არ ვიცოდი თუ დრამატურგი იყო, მაგრამ ეთყობა რაღაც დრამატურგიული იგრძნობოდა მაინც იმ მოთხრობაში, ვიდრე გვიბიძგა რომ გადაგვეკეთებინა პიესა და დაგვედგა სპექტაკლად და რა ვიცი მართლა შესანიშნავი მოთხრობა, კომოციო ქვია კიდევ ერთხელ გავიმეორებ და თუ სადმე გადააკრავეთ აუცილებლად წაიკითხეთ. რა შეეხება პიერ ლაშა თაბუკაშვილს როგორც პიესების ავტორს, იგი გახლავთ პრემია დურუჯის ლაურეატი, მას არაერთი ჯილდო აქვს ასევე მოგებული, მისი ნაწარმოებები თარგმნილია ბევრ ენაზე საზღვარგარეთაც, საკმაოდ ისეთი გასულია საქართველოს ფარგლებს გარეთ და მისი პიესები იდგმება რა თქმა უნდა დღესაც ქართული თეატრის სცენაზე. სადღაც ისარტყელას მიღმაც გახლავთ პიესების კრებული, აქაც როგორც მის სხვა წინაკრებულებში, ხო, რომანის ავტორიც არის, ხოთ შორის ერთით გაგვიცინა გუინპლენ, ახალხან ახალი რომანია მისი, არც ისე ძველი, ახალხან გამოვიდა, კი. ამ წიგსაც აუცილებლად წარმოგიდგენთ რომელიმე გადაცემაში და ამ პიესებშიც ისევე როგორც სხვა დანარჩენ კრებულებში, წინაკრებულებში აღწერილია თანამედროვე ქვეყნის თანამედროვე ყოფა. უნდა ცოტა განსხვავებულად გამომდინარე იქედან, რომ იგივე ჩვენს ყოფაში, რომელიც გაჯერებულია ყოველდღიურობით, პოლიტიკით, ახალი ამბებით, შოუ ბიზნესით და ასე შემდეგ, ორი ადამიანი ხვდება ერთმანეთს, რომლებიც თავისუფალი არიან სრულად ამ ჩვენი ყოფისგან და რაღაც განდგომილები არიან, თავიანთი სამყარო აქვთ ორივე ცალცალკე და ეს ორი ადამიანი ხვდება ერთმანეთს. ერთი არის ახალგაზრდა ბიჭი, რომელიც ახლახანს გამოვიდა ციხიდან და მეორე 20 წლის ჯვარა, სულ ახლახანს ისევე ჯვარაყრილი გოგონა, რომელთაც ორი სამყაროს შეხვედრა ამ პიესაში. ძალიან ბუნებრივი დიალოგებია. ბუნებრივად ვითარდება ყველაფერი, არავით არის ესეთი განსაკუთრებით თეატრალური ხელოვნება ამ წიგნში არ იგრძნობა და მოკლედ თუ გიყვართ პიესები როგორც ჟანრი, აუცილებლად გირჩევთ ამ წიგნის წაკითხვას და ახლა გადავიდეთ საბავშვო წიგნზე.